1992-2017 წლების პერიოდში საქართველოს მოსახლეობის რიცხოვნობა კლების ტენდენციით ხასიათდება. ამის შესახებ საუბარია საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებში. ახლა საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა დაახლოებით არის 3.721.000. მოსახლეობის რიცხოვნობის კლებასთან ერთად 1994-2018 წლებში შეიცვალა მოსახლეობის ასაკობრივი სტრუქტურაც. სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი დობიდა ფოდრაძე ბერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ გოგიტა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. მოგესალმებით, ბატონ გოგიტა, საქსტატის მონაცემებით გასულ წელს საქართველოში მცხოვრებთა რიცხვი დაახლოებით 3.700.000 შეადგენდა. 2014 წლის მოსახლეობის აღწერის მიხედვით კი ქვეყანაში დაახლოებით 4.300.000 ადამიანი ფიქსირდება. რატომ არის რიცხვებს შორის ასეთი დიდი განსხვავება? ამდენი ადამიანი გავიდა ჩვენი ქვეყნიდან? მოკლედ, საკითხი დღეს ესე. როგორც მოგიხსენებათ, საქსტატმა 2014 წელს ჩაატარა მოსახლეობის აღწერითი აღწერა, რომლის მიხედვითაც მოსახლეობის რაოდენობა განისაზღვრა 3.700.000 კაცით. აღწერამდე ჩვენ ვეფუძნებოდით მიმდინარე დემოგრაფიულ აღრიცხვას და შესაბამისად 2014 წლის 1 იანვრის მდგომარეობით მოსახლეობის რაოდენობა მიმდინარე აღრიცხვით შეადგენდა დაახლოებით 4.5 მილიონ კაცს. ყოველივე ზემოთქმულმა ეჭქვეს დააყენა წინა პერიოდის მონაცემების სიზუსტე და შესაბამისად ჩვენ უცხოელ ექსპერტებთან ერთად, კერძოდ გაეროს მოსახლეობის ფონდის ექსპერტებთან ერთად დავიწყეთ ამ პროცესების ძიება. შესაბამისად, უნდა აღინიშნოს, რომ აღწერის შედეგებიდან გამომდინარე, დღის წესრიგში დადგა წინა წლების მონაცემების შეფასების და გადაანგარიშების საკითხი, გამომდინარე იქედან, რომ განხორციელებულიყო აღწერის მონაცემებთან ამ ისტორიული მწკრივის მონაცემების სრული ჰარმონიზება. უნდა აღინიშნოს ერთი მომენტი, რომ მიმდინარე დემოგრაფიული მონაცემები ეფუძნება გასული წლის მოსახლეობის, უპროსწორად გასული ძველი მოსახლეობის აღწერის მონაცემებს, რომელიც საქსტატმა ჩაატარა 2002 წელს. სხვადასხვა წაროზე დაყრდნობით დგინდება, რომ 2002 წელს ჩატარებული აღწერა ფაქტიურზე მეტ მოსახლეობას აფიქსირებდა მიგრაციული პროცესების არასრულყოფილი აღრიცხვის გამო. შესაბამისად, ჩვენი ქვეყნიდან გასული ემიგრანტები აღწერის შედეგად დაფიქსირდნენ როგორც სახეზე მყოფი მოსახლეობა ჩვენს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, მოგეხსენებათ, აღწერათა შორის პერიოდში მოსახლეობის რაოდენობის განგარიშება, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეფუძნება აღწერას, მას ემატება ბუნებრივი მატება, ანუ დაბადებულებსა და გარდაცვლილებს შორის სხვაობა, ემატება ასევე მექანიკური მატება, ანუ იმიგრანტებსა და ემიგრანტებს შორის სხვაობა. შესაბამისად, თუ ხელოვნურად გაზრდილი იქნებოდა ამ მიგრაციული პროცესების არასრული აღრიცხვიდან გამომდინარე წინა აღწერის მონაცემები, შესაბამისად, მის საფუძველზე გაანგარიშებული მომდევნო წლების მონაცემებიც ბუნებრივია იქნებოდა გაზრდილი. შესაბამისად, ეს დაადგინა სხვადასხვა წყარომ და ამას წერტილი დაუსვა 2014 წლის მოსახლეობის აღწერამ. ბატონ გოგიტა, 1994-2017 წლების პერიოდში საქართველოს მოსახლეობის რიცხოვნობა კლების ტენდენციით ხასიათდება, როგორც დღეს გაირკვა. ამ პერიოდში კლება განიცადა როგორც საქალაქო, ისე სასოფლო დასახლებებში მცხოვრებმა მოსახლეობამ. კლება ძირითადად რასთან არის დაკავშირებული? კლება უკავშირდება როგორც მიგრაციულ პროცესებს, ასევე ბუნებრივ მატებასაც. თუმცა აქ ძირითად როლს თამაშობს მიგრაციული პროცესები. საინტერესო როგორია უახლოესი წლების სტატისტიკა მოსახლეობის სიკვდილიანობასთან და შობადობასთან დაკავშირებით? როგორია დემოგრაფიული მაჩვენებელი? ზუსტ ციფრების თქმა ამ წუთში არ შემიძლია, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ბოლო მონაცემებით წლის განმავლობაში დაბადებულთა რაოდენობა დაახლოებით 53.000-ის ფარგლებშია, ხოლო გარდაცვლილთა რაოდენობა დაახლოებით 47.000-ის ფარგლებში. აქედან გამომდინარე, სახეზე გვაქვს ბუნებრივი მატების დადებითი ტენდენცია. მასაც საინტერესოა, როგორია სიცოცხლის ხანგრძლივობა ქალებსა და მამაკაცებისთვის, როგორ შეიცვალა ამ მხრივ მონაცემები? ც
სიცოცხლის მოსალოდნელი ხანძლიობა დაახლოებით იგივე დონეზეა, რაც წინა წელს. Კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რაც ამ აღწერამ გამოავლინა, მოსახლეობის კლების ტენდენციასთან ერთად იზრდება ურბანიზაციის დონის მაჩვენებელი. დაახლოებით თუ წინა პერიოდში ურბანიზაციის დონე 52% ფარგლებში იყო, ეხლა დაახლოებით 57% ფარგლებშია. ასევე გაზრდილია თბილისის მოსახლეობის წილი სტრუქტურაში დაახლოებით 25-დან 30%-მდე. ბატონ გოგი, და საინტერესოა, ბოლო წლების განმავლობაში როგორ შეიცვალა აღწერის მონაცემები, როგორ იხვეწება სტატისტიკის აღსაწერად შესაბამისი მექანიზმები? აღწერის მეთოდოლოგია, როგორც მოიხსენება, შეესაბამება სრულად საერთაშორისო სტანდარტებს და ის ეფუძნება, ასე ვთქვათ, გაეროს მოსახლეობის ფონდის მიერ შემოთავაზებულ რეკომენდაციებს. მინდა აღვნიშნო, რომ ამ გადაანგარიშებაშიც კონკრეტულად ჩართული იყვნენ გაეროს მოსახლეობის ფონდის ექსპერტები. აქვე აღსანიშნავია, რომ მონაცემთა ხარისხის უზრუნველყოფის თვალსაზრისით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადმინისტრაციული მონაცემების წარმოების მოწესრიგებას. უნდა აღინიშნოს, რომ მიგრაციული ნაკადების აღრიცხვა 2012 წლიდან, რომელსაც ვახორციელებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს საზღვრის კვეთების მონაცემებზე დაყრდნობით, მნიშვნელოვნად საგრძნობლად გაუმჯობესდა, რამაც არსებითი როლი ითამაშა სტატისტიკური მონაცემების საიმედოობის და მისი ხარისხის გაუმჯობესების თვალსაზრისით. გასაგებია მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდრა